გამარჯობა. მე ისტორიკოსი კახა კვაშლავა ვარ და ეს ჩემი ვლოგია, მოდი გიამბობ. ჩვენი ვლოგის სტუმარია პროფესორი ზურაბ პაპასკირი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, აფხეთის შუა საუკუნეების და უახლესი ისტორიის აღიარებული მკვლევარი. ბატონ ზურაბ, ჩვენი ამ ვლოგის ძირითადი თემა არის აფხაზეთი 1921-36 წლებში. ძალიან რთული და ძალიან საინტერესო პერიოდი, რთული იმით, რომ იყო მცდელობა აფხეთის ჩამოშორებისა საქართველოს წიაღიდან, რაც საბოლოო ჯამში არ გამოვიდა, მაგრამ იმით საბოლოო ჯამში აქ დაწყებული პროცესები 92 წელს დაგვირგვინდა აფხეთის ომის გაჩაღებით. აი მოკლედ რომ მიმოვიხილოთ, რა უძღოდა წინ აფხაზეთს 1921 წლის 4 მარტამდე. საუკუნეების მანძილზე აფხაზეთი იყო საერთო ქართლის პოლიტიკურ სახელმწიფოებრივი სხეულის ნაწილი. ეს არის აქსიომა. აფხაზეთის თანამედროვე აფხაზეთის ტერიტორია. იქ როდის რა იყო, საერისთავო იყო, მერე სამთავრო იყო, ამას არ აქვს არავითარი მნიშვნელობა. შარვაშიძეების სამთავრო, ხო? იყო ქართული პოლიტიკური ერთეული და ამიტომაც თავის დროზე 1810 წელს, როდესაც სათხოვარი პუნქტების საფუძველზე შეიერთა აფხაზეთის სამთავრო რუსეთის იმპერიამ, აი ეს დოკუმენტი, სათხოვარი პუნქტების ეს დოკუმენტი, გიორგი შარვაშიძის მიერ ხელმოწერილი, ეგ სათხოვარი პუნქტები ქართულად შედგა. ამით მთელს რუსეთის იმპერიას და დანარჩენ მსოფლიოსაც ეცნობა ამით, რომ ის იყო ქართული პოლიტიკური ერთეული. ეს არის დოკუმენტური დადასტურება, რატოა ის აფხაზეთი, რატო იყო მიუხედავად გაუსხოვებისა გვიან შუა საუკუნეებში, რატო იყო ქართული პოლიტიკური წარმონაქმნი. აფხაზეთის სამთავრო, შარვაშიძეების აფხაზეთის სამთავრო. იმ შარვაშიძეების, რომლის ბოლო ორი მთავარი მაინც იყო მამადიანი. სანამ ეს შარვაშიძეები იყვნენ და იგივე ის მიხეილ შარვაშიძე ხო, ბოლო მთავარი ხო, რუსეთი მას განიხილავდა როგორც ქართულ პოლიტიკურ ერთეულს. რახან ის ქართული პოლიტიკური ერთეული იყო, ქართული სამთავრო იყო, ხო? ამით ის ასაბუთებდა თავის პრეტენზიებს ერთიან საქართველოს. ხო? რახან საქართველო ჩემია უკვე იურიდიულად, მე ჩამაბარა, ხო? ტრაქტატი თავის დროზე ერეკლე მეორემ და თბილისის ტახტმა, დანარჩენი საქართველოს შემოვიერთე და აფხაზეთიც უნდა შემოვიერთო. კარგად გვახსოვს ნინო დადიანის, ასე ვთქვათ, არგუმენტები ამის დასასაბუთებლად. ჩემი ქმრის ქვეყანა იყო აფხაზეთიო, ეს ამიტომ ის უნდა იყოს რუსეთის, რახან ჩვენ ვართ რუსეთის იმპერიაში, ისიც უნდა იყოს რუსეთის იმპერიაში და ის იყო შემოქმედი 1810 წლის აქტის, ხო? ახლა ეს შესავალი იმიტომ გავაკეთე, რომ ეს იმ ეტაპზე რუსეთისთვის სავსებით მიხასაღები და მათთვის სასარგებლო ფორმულა იყო. თურქეთს არაფერი არ ეთქვა რუსეთისთვის, თუ რატომ შემოდის ის აი ამ მის გავლენის სფეროს, რატო იტაცებს მას, ესე იგი მის გავლენის სფეროში შემავალ აფხაზეთის სამთავროს. თუ შეიძლება ბატონ ზურაბ ჩავერთვები, აქ ქელეშბეის ფაქტორია ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ითვლება ძალიან პროოსმალო ხელისუფლად, მაგრამ ჭეშმარიტ მუსლიმად. კი, ჭეშმარიტ მუსლიმად და კრიტიკულ მომენტში ის სწორ გადაწყვეტილებას ღებულობს. ის ღებულობს, ის არ შედის კონფრონტაციასთან და პირიქით ცდილობს აი ამ ქორწინებას გიორგის და ქორწინებას დადიანების კართან არჩევანი გააკეთა გიორგიზე, ეს ყველა მიცის და გამოჩვა ის წინააღმდეგობა მერე სამთავროს სახლში, ხო? და დამთავრდა ტრაგედიით. დიახ, ეს ქელეშბეი იმიტომ გავიხსენე, რომ დღეს სეპარატისტული ისტორიოგრაფია ის სწორედ ქელეშბეიზე აგებს, ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი აფხაზური სახელმწიფოებრიობის არის ქელეშბეი და შემდგომ უკვე მე-20 საუკუნეში ნესტორი, მაგრამ ქელეშბეი არავითარი ნაციონალური სახელმწიფო შემოქმედი არ არის, ეს ყველამ კარგად ვიცი. დიახ, რა თქმა უნდა. მისი კანცელარია მუშაობდა ქართულად აი ზუსტად და ეს ცნობილი ამბავია, რომ ის არაფრით არ განსხვავდებოდა დადიანისგან, უბრალოდ სარწმუნოებას ატარებდა სხვა. დიახ, აი ამის შინაგანად ესენი ეს შარვაშიძეების სამთავროს სახლი თავიდან ბოლომდე მაინც ქართული ორიენტაციის იყო.
მიუხედავად იმისა, რომ ისინი ბევრს აშავებდნენ, ხო? იგივე სამეგრელოს სამთავროს მიმართ ძალიან ბევრს აშავებდნენ, ხო? მარტო ეს მთელი მოსახლეობა რომ დაყიდეს ყოფშალვაშიძიდან დაწყებულიყო ეს ცნობილი ამბები. ამით მოვედით ჩვენ, ხო? ამით მოვედით ჩვენ და მე-19 საუკუნის პირველი ნახევარი სანამ მიხეილ შარვაშიძე იყო, რუსეთს არავითარი ის არ ქონდა მცდელობა მაინც და მაინც ეჭვის ქვეშ დაეყენებინა ამ სახლის უთვნილება საერთო ქართული პოლიტიკური ელიტისა მიკუთვნება. მაგრამ როგორც კი სამთავრო გაუქმდა, როგორც კი სოხუმის განყოფილება შეიქმნა, როგორც კი მოხაჯირობით დასრულდა ის დიდი ტრაგედია, რაც აფხაზ ხალხს დაატყდა, ხო? და ეს დამარცხდა აფხაზი ხალხი, დამარცხდა იმ 70-იან წლიან ომში რუსეთის იმპერიასთან, ხო? ასეა სტანისლავ ლაკოვი პირდაპირ ამბობს, რომ რუსეთის იმპერია 70 წლის განმავლობაში ეომებოდა აფხაზ ხალხს და დასრულდა ეს აფხაზი ხალხის დამარცხებით, ხო, გასახლებით, მოაჯირობით და ამის შემდეგ აი ეს ვინც დარჩენილი აფხაზობა რუსეთმა უკვე თავის ჭკუაზე მოიყვანა და უკვე დაიწყო ის ცნობილი ამბები, ეს ასე ვთქვათ, დამწერლობის შექმნა, აფხაზი ნაციის შექმნა, ოღონდ რუსული შეფერილობის, ხო? ეს ყველაფერი დასჭირდათ მათ, რომ რუსკაია გრამოტნას ესე რუსული წიგნიერება შეეტანათ, პირდაპირ ცხადებენ, რომ უნდა მოუწყვიტოთ ქართულ სამყაროს, ქართულ წიგნიერებას, ქართულ მართლმადიდებლობას და იქ უნდა იყოს რუსული ეკლესია, რუსული დამწერლობაზე დამყარებული, კირილიცაზე დამყარებული აფხაზური ვითომ ეროვნული დამწერლობა, იმიტომ რომ გავადვილდეს მათი გარუსება. თუმცა აღიარებენ, რომ ქართული ამბანი უფრო შეესაბამება. რასაკ თვითონ აღიარებდნენ, ამას წერდა პირდაპირ უსლარიც და ვეიდენბაუმიც. მაგრამ როგორ ჩვენი ახლა ვეიდენბაუმებს ჩვენ კიდევ აფხაზური ნაციონალური ლიტერატურა ვისჭირდება, ხო? იმისთვის კი არა, უნდა მოვწყვიტოთ ქართულს, ხო? ეს და ეს 60-იან და ისაღეს და 1907 წელს რა თქვენ? აფხაზიანი გრუზია, უკვე ისტორიულად არ არის. პირველად ესე იგი ოფიციალური კურსი იყო მთელი მე-19 საუკუნის პირველი ნახევრიდან, ხო? ბოლომდე იყო ეს საქართველოს ნაწილია, ისტორიული საქართველოა. აი ეს ვორონოვა, ვიღაც ვორონოვა, ხო? 1907 წელს შეცვალა ეს ფორმულა რითი აფხაზიანი გრუზია, ხო? და ამ დროიდან უკვე ამ ჭუაზე არიან გაზრდილები ეს აფხაზური ახალი ინტელიგენცია რო გაჩნდა, ხო, ეგრეთ წოდებული სახალხო ინტელიგენცია რო გაჩნდა, ესენი ამ იდეოლოგიით არიან ნასაზრდოები და მივიღეთ 1918 წელს პირველი აფხაზური ნარატივი, ისტორიის პირველი აფხაზური ნარატივი, ტარნავას წიგნი აფხაზეთის საკათალიკოსოზე, ცნობილი ბროშურა, ტარნავასი, მიხეილ ტარნავასი, ცნობილი ბროშურა მივიღეთ, სადაც იყო აფხაზეთის საკათალიკოსი არის აფხაზური ეროვნული ნაციონალური საეკლესიო ორგანიზაცია, ეს სრული აბსურდი, ხო? სრული უიცობა, თან სიაც კი ჩამოწერა, თვითონ აღიარებს, რომ ყველა ესენი ქართული წარმომავლობის არიან. აი ეს იყო პირველი ისტორიული ნარატივი. მთელი იდეოლოგია წავიდა მე ამ ნაციონალისტურ წრეებში ბასარიას ლიდერობით, სიმონ ბასარია ყველაზე გამოკვეთილი ლიდერი მაშინ იმ პირველ აფხაზთა სახალხო საბჭოში, იმის ლიდერობით წავიდა ეს იდეოლოგია, რომ აფხაზეთი არაა საქართველო და აფხაზეთმა უნდა მონახოს თავისი ადგილი სად? აი ამ რუსეთის იმპერიის ნანგრევებში და დამოუკიდებლობა და კავკასიურ, ასე ვთქვათ, ფედერაციაში, რაღაც კავკასიურ ფედერაცია. ეს თავიდან იყო ეს მთიელთა და ყაზაკების და ეს ცნობილი ისა, ხო? კონფედერაცია, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს ამათ და თქვენს რომ ჩვენ მზად ვართ შემოვიდეთ, მაგრამ იმათ პირდაპირ დაიწერა იქ ჩაწერეს არავითარი აფხაზეთი არ ჩაუწერიათ გორსკი ნაროდ აფხაზი. აიგო ეს სეპარატისტული მოძრაობა, ხო? აი სეპარატისტული მოძრაობა ხა ჯგუფი გაჩნდა, ხო? ჯგუფი გაჩნდა, ვარლამ შარვაშიძე არ იყო ამ ჯგუფში, არც არზანყან ემხარი არ იყო. უმეტესობა იმ მეორედ არჩეულ აფხაზეთის უმაღლეს სახალხო საბჭოში დემოკრატიული არჩევნების შედეგად. იქ უკვე მეტი იყო საკურველია პროქართული ორიენტაციის. იმ დროს დიმიტრი გულია იყო საკმაოდ ნორმალურ სწორ პოზიციაზე იმ პერიოდში და
მაგრამ გაძლიერდა ბოლშევიკური პროპაგანდა. ხო, გაძლიერდა ეს ბოლშევიკური პროპაგანდა და მოხდა ისე, რომ მათი ბოლშევიკები ლიდერები გაუჩნდნენ ეშპა, ხო, ეშპა და მეორე ნესტორ ლაკობა, მაგრამ ეშპა იყო მთავარი ფიგურა თავიდან. ის მონაწილეობდა აქტიურად 21 წლიდან ის ჩაერთვა აქტიურად აფხაზეთის სტატუსის განსაზღვრაში, მაგრამ მანამდე ბოლშევიკები იდევნებოდნენ, ხო, ცნობილი ამბავია, იდევნებოდნენ ბოლშევიკები, ბოლშევიკურმა საფრთხემ შეკრა აი ეს აფხაზთა სახალხო საბჭო, ჯერ ისინი თბილისში ჩამოვიდნენ, ცნობილი ამბავია, შეთანხმდნენ ფაქტობრივად ამ ავტონომიურ სტატუსს და პრობლემა გადაწყვიტეს 60 ყანონით, დადგა გეგია, ახსოვდეთ ცნობილი ისა. ჩვენ საქართველოსთან გვინდა, მხოლოდ საქართველოსთან ბუნებრივია ახლა ეს და უკან დაიხიეს, მაშინ უკან დაიხიეს. ნუ ის ამით ეს იმიტომაც მოხდა, რომ რუსეთი არ იყო დალაგებული, აქეთ ბოლშევიკები უტევდნენ, მერე დენიკინი გამოჩნდა და ისიც უტევდა და იქაც დაბნეულობა იყო ადგილზე და ეს ჯარი დასჭირდათ. ჯარი არაფრით არ გაიყვანათ ჯარი. იხვეწებოდა პარლამენტ შარვაშიძე და მთელი ეს საბჭო, ეს ცნობილი ფაქტებია რა, რომ ოკუპაცია მოახდინეს, ესა სრული ისტორიის ფალსიფიკაცია გაზრდა. პირიქით იხვეწებოდნენ, არაფრით არ გაიყვანათ ჯარი, ერთხელ დაისვა იქ საკითხი. თუ ასეა ჩვენ ჯარს გავიყვანთ. არაფრით არ უნდათ ეს თურქები შემოვიდნენ იქიდან. ეს ისეთი ამბები იყო, რომ მაშინ ეს პრობლემა გადაწყდა და მთავარი მოხდა 19 წელს აირჩიეს ეს ახალი საბჭო, რომელიც აბსოლუტურად ნორმალურ პოზიციაზე იყო, ეს 14 კაცი იყო, რომ ცოტა ურევდა ეგრეთ წოდებული სოციალისტები, ხო? დამოუკიდებელი სოციალისტები, ფაქტობრივად მომავალი ბოლშევიკები, ხო, ყველა ვიცით, რომ ეგენი ბოლშევიკები აღმოჩნდა მერე და ესე იგი მივიდა იქამდე, რომ კონსტიტუციაშიც დაფიქსირდა ყველაფერი ეს. ფაქტობრივად კონსტიტუციის პროექტი უკვე არაფირებული იქნა აფხაზეთის კონსტიტუციის პროექტი, მას ერქვა დებულება, ხო? როგორც დებულება ისე უნდა შესულიყო საქართველოს კონსტიტუციაში და შევიდა კიდეც, რომელიც ადრე იმ აფხაზეთის პარლამენტის მიერ იყო აღიარებული. ასე რომ ეს პრობლემა გადაწყდა, მაგრამ მიდიოდა ძალიან დიდი პროპაგანდა მაშინ. მოსკოვის მხრიდან სტალინი ედგა ამას სათავეში, რომ აფხაზებს, ოსებს, სომხებს, აჭარლებს ჩაგრავს მენშევიკური ბანდა. სიტყვა იყო ნახმარი. Pravda მას მიყავდა მაშინ გაზეთი, თავარი გაზეთი სტალინის მიყავდა და ერთ სიტყვით ის იყო თავარი იდეოლოგი. და როდესაც საბჭოთა ხელისუფლება დამყარდა რა, მე-11 შემოვიდა აქედან, იქიდან მეცხრე არმია და ორმა არმიამ დაიპყრო ფაქტობრივად მთელი საქართველო, ხო? და აი მაშინ უკვე გამზადებულზე მოვიდნენ ეს ბოლშევიკი ლიდერები. მან ისაკ ჟვანია იყო მთავარი ფიგურა, ცნობილი ქართველი ბოლშევიკი, სხვათა შორის მერე რომ მეგრულ სეპარატისტში იქნა დადანაშაულებული და სავსებით დასაბუთებულად, ხო? ეს ეგრეთ წოდებული მეგრული ავტონომიის თემა რო წამოიჭრა და რომლის უკან აშკარად სტალინიც იდგა, როგორც ჩანს, მაგრამ ეს იყო ყველაფერი თბილისის მორჩილებაში მოსაქცევად. ყველაზე პოზიციური სტალინის რეჟიმისადმი აღმოჩნდა საქართველოს კომუნისტური პარტია, ეს ცნობილი ფაქტია, ხო? ნაციონალურ კნოლიზმი იყო ქართული მოვლენა, რომელიც უპირისპირდებოდა იმ სტალინურ სქემას, ხო? სტალინურ სქემას ახალი ფედერაციის ავტონომიებად, ხო? შესვლას საბჭოთა რეჟიმი დამყარდა, ხო? და პირველ ეტაპზე ეს დეკლარირებული ეგრეთ წოდებული საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა აფხაზეთი. საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა არსებობს, მისი ავტონომიური წარმონაქმნი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკიდან აფხაზეთი ცხადდება საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკად, როგორ მენშევიკებმა სისხლის მსმენელმა მენშევიკებმა, ნაციონალისტმა ბურჟუაზიულმა რეჟიმმა ავტონომია მისცა, ჩვენ ხო ავტონომიაზე მეტი უნდა მივცეთ და აი ამით ისარგებლეს აი ამ სეპარატისტულად განწყობილმა აფხაზმა ბოლშევიკებმა ეშბას მეთაურობით, ეფრემ ეშბას მეთაურობით და გამოაცხადეს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა და იმ დროს თბილისმა ვერ გაუწია წინააღმდეგობა. მაისში ოფიციალურად აღიარა, ოღონდ ერთი ჩანაწერით, ერთი შენიშვნით. მომავალი
ესე იგი ამ აფხაზეთის საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკის და მისი კავშირის საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკასთან უნდა გადაწყვიტოს აფხაზეთის საბჭოების პირველმა ყრილობამ, ხო? კი რა თქმა უნდა. რაღაც მოვიდა ჭუაზე იმ ნახევარ წელიწადში მოსკოვმა არ დაუშვა მაშინ. სტალინი მაშინ დადგა, სტალინი იდგა მაშინ, აი სტალინი რომელიც ყველანაირად ამხედრებდა საქართველოს წინააღმდეგ აფხაზობას, ისევე როგორც ოსებს, განსაკუთრებით ოსებს, ხო? ხო, ცნობილი ბუნტები, ყველაფერი სტალინის მოწყობილი იყო, გამოსვლები ოსების და აჯანყებების, შეიარაღებული აჯანყებები, ხო? ეს ყველაფერი ესე იგი ისე წავიდა, რომ სტალინი მიხვდა, რომ ასე არ შეიძლებოდა, იგი ორჯონიკიძეც მიხვდა ამას, ხო? ეგორი მართავდა ამ დროს საქართველოში პროცესებს, ხო? და ორივე მიხვდა იმაში, რომ როგორ აფხაზეთი საქართველოს ნაწილია. აფხაზეთი საქართველოს ნაწილია და ჩვენ უნდა იმუშაოთ ამ მიმართულებით, რომ რაღაცა ფორმა გამოინახოს ერთად ყოფნის, ხო? აი ეს ყველაფერი დასრულდა იმით, რომ ეს ფორმალურად გამოცხადებული საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, რომლის მსგავსი ბევრი იყო მაშინ ყოფილი რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში შემავალ რეგიონებში, ხო? ბევრი იყო ეს. ეს ფორმალური ესე ძალიან ისეთი ვულგარული ფორმალიზმი არა, არაფერი ისეთი სერიოზული არ ყოფილა და მოხდა შემდეგ ასეთი რამ დეკემბერში შეიკრა ისევ ოღონდ მოდით რა ავტონომია არ დავარქვათ რა საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა ხელშეკრულებით შესული საქართველოს შემადგენლობაში და ეგრეთ წოდებული დაგავარნაია რესპუბლიკა, ხო? სახელშეკრულება რესპუბლიკა, ხო? ეს გაჩნდა. აი ეს ყველაფერი ხდება ანტიქართული პროპაგანდის ფონზე. ამ დროს არის აი ველიკორუსული პროპაგანდა ცალკე ეს იმდროინდელ პრესაში კარგად ჩანს, ხო? და მეორე იმ დროს არის ესე იგი ანტიქართული პროპაგანდა. ეს ყველაფერი გადადის როგორ? აი მენშევიკების ბატონობის პერიოდში ვიჩაგრებოდით, ამიტომ ჩვენ დავიყოთ თავისუფალი, ამიტომ ესე ყველაფერს აბრალებდნენ, ყველა ცოდვაში ბრალსდებდნენ მენშევიკებს, ხო? აქ უკვე აი სამეცნიერო, მეცნიერული კუთხით წავიდა მუშაობა, რომ დაესაფუდებინათ რა, თუ რატომ უნდა იყოს აფხაზეთი დამოუკიდებელი სახელმწიფო. იმიტომ რომ ისტორიულად აფხაზეთი არასოდეს არ ყოფილა საქართველო, ხო? და აფხაზეთი ყოველთვის იყო აფხაზეთი. და აფხაზი ხალხია ერთადერთი აქ, ვინც უნდა განკარგავდეს ამ აფხაზეთს, სხვას არავით არის უფლება და დაიწყეს აი ეს ისტორიის შეთხზვა. პირველი ეს გააკეთა ბასარიამ, სიმონ ბასარიამ, ის განათლებით სხვებზე მაღლა იდგა აშკარად სიმონ ბასარია და იქვე ჩაერთო ამ ამბავში დიმიტრი გულია რასაკვირველია. მან დაწერა პირველი წიგნი, რომელსაც აწერია ისტორია აფხაზი, ანუ აფხაზეთის ისტორია, აფხაზის მიერ დაწერილი არის დიმიტრი გულიას. 25 წელს. ახლა დიმიტრი გულიას ეს წიგნი თბილისშია გამოცემული 25 წელს. ის თბილისში ხო ცხოვრობდა იმ პერიოდში დაახლოებით წელიწად ნახევარი თუ არ ვცდები ცხოვრობდა, ასწავლიდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ივანე ჯავახიშვილის მოწვევით აფხაზურ ენას. შემდეგ სიმონ ჯანაშიამ შეცვალა ის საგნის სწავლების სწავლებაში, ხო? და ერთი სიტყვით გაჩნდა ეს სამეცნიერო პროდუქცია. სამეცნიერო შეიძლება ითქვას ცოტა ბჭყალებში, ხო? არც გულიას წიგნი იყო, კი, ის წყაროებს იყენებდა, რაღაცა მეტი იცოდა დაუშვათ ვიდრე სხვებმა, მაგრამ გულიაც ეძებოდა რა ფესვებს აფხაზურ საკუთრივ აფხაზურ ფესვებს ეძებდა იმ ძველ კოლხეთში და ასე შემდეგ. და იყო, ოღონდ იქ არ იყო ისე გამაღიზიანებლად ეს და აი ნაკლებად იდეოლოგიზირებულად იყო ეს. უფრო შეფარვით იყო დიმიტრი გულია, მაგრამ იმ დროს გახმაურდა აშხაცავას წიგნი. ძალიან ესე იგი აშხაცავა, სემიონ აშხაცავა, მისი ეს ცნობილი ბროშურა, რომელშიც პირდაპირ ეწერა, რომ ესე იგი არავით არის საქართველოს არ არსებობდა, არსებობდა აფხაზეთი, ძლიერი აფხაზეთი, დავითისა და თამარის აფხაზეთი, ახლა ისე რეანიმაცია მიდის აი თეზისის და რომ ეს ქართული დამწერლობა
ასომთავრული აფხაზური დამწერლობა. აფხაზურია, რომ ეს წარწერებით მონეტები ქრისტე ადიდენ მეფე აფხაზთა და ასე შემდეგ, ხო? ბაგრატ მე-4 და მე-3-დან დაწყებული და დავით აღმაშენებელი დამთავრებული და თამარი დამთავრებული, ყველაფერი არის აფხაზური ნაციონალური მონეტა. აფხაზური ნაციონალური მონეტა, ხო? კი რა თქმა უნდა. და აფხაზური სახელმწიფო. აი ეს იმდენად ის იყო, ხო? იმდენად უსუსური იყო, მაგრამ ყველაზე ცუდი რა იყო აქ. მწვანე შუქი აუნთო აი ამ უვიცობას ვინ? ნიკო მარმა. დიახ. ეს ნიკო მარი იმ დროს იყო ძალიან გაღიზიანებული ჯავახიშვილზე და მის გუნდზე. კი, მის მოწაფეებზე. მის მოწაფეებზე მათ კატეგორიულად უარი უთხრეს მას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ლექციების კურსის წაკითხვაზე და ეს ოფიციალურად დაადგინეს და თავის დროზე ის იყო ძალიან დიდი წინააღმდეგი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართული უნივერსიტეტისა. პირდაპირ ამბობდა. ეს იმიტომ არ შეიძლება თქვენ რუსეთს მოწმებით. ეს რუსეთისგან მოწყვეტის გზა არის. პირდაპირ ის იყო ჩვეულებრივი რუსი, ამ დროისთვის იყო ჩვეულებრივი რუსი დერჟიმოვდა. კაცი, რომელიც გიმნაზიაში სწავლის ბოლო კურსზე, სადღაც ბოლო კლასში იძახდა, რომ თოფიარაღი ავისხათ და მტარვალი რუსეთის იმპერიას ვებრძოლოთ იარაღით ხელში საქართველოს თავისუფლებისათვის. მისი ცვლილება ხდება რადიკალურად. ეს მე ხშირად ვამბობ, ნიკო მარი მეცნიერებაში არის დაახლოებით ის, რაც იყო სტალინის პოლიტიკაში. სტალინმაც ივერიის კეთილათაკებით დაიწყო და სამშობლოს სიყვარულით დაიწყო ლექსებით, ხო? და შემდეგ გახდა, ну, ერთ სიტყვით მესაფლავე გახდა ქართული სახელმწიფოს, ეროვნული სახელმწიფოს, ხო? ეს პროცესი მიდიოდა აქ და ყველაფერი ეს დაგვირგვინდა 1926 წლის ეგრეთ წოდებული კონსტიტუციის მიხედვით, ხო? ეს ყველაფერი ხდება სწორედ ეფრემ ეშბას და შემდეგ ეშბას გამოწვევის შემდეგ ეშბა დააწინაურეს ეს როგორც ჩანს ლაკობას ინტრიგებით იყო განპირობებული ეშბა დააწინაურეს თბილისში და გადაიყვანეს და ცენტრალური კომიტეტის მდივნად დანიშნეს საქართველოს კომპარტიის, ხო? იდეოლოგიის დარგში და იქ პირველი კაცი გახდა ნესტორ ლაკობა. იყო თანამდებობა მისი იყო სახკომ საბჭოს თავმჯდომარის, ანუ მას ჰქონდა ის თანამდებობა, რაც ლენინს, ხო? კი. და ეს თანამდებობა პირველი პირის თანამდებობა სინამდვილეში სანამ ეშბა იყო პირველობდა ეშბა. მაგრამ მე რო გადამოიყვანეს უკვე მთლიანად ეს ფორმალური თანამდებობა გახდა ეს საკის თავმჯდომარეობა, ხო? მე საბჭოების ყრილობის შემდეგ მას ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტი და გახდა მთავარი ეს სახალხო მთავრობის თავმჯდომარე, სახალხო კომისართა საბჭოს თავმჯდომარე. ლაკობა იმ დროს უკვე თანდათანობით ფავორიტი ხდება სტალინის, ხო? და ლაკობაზე აკეთებს სტალინი, ესე იგი აქცენტს აკეთებს ლაკობაზე, სარგებლობდა ლაკობა და ლაკობამ დაიხია უკან. თუმცა ცნობილია მისი ფრაზა, რომ დამოუკიდებლობა მათთვის მხოლოდ აბრა იყო დროებით შემთხვევაში. ეს უცბად თქვეს, როდესაც ახლა ეს რაში დასჭირდა მაგას. ეს იმაში დასჭირდა, რომ გაემართლებინა საბჭოების ყრილობის, აფხაზეთის საბჭოების ყრილობის დადგენილება, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ საქართველოს შემადგენელი ნაწილი, ხო? თან თავარი რა არის? ვითომ არის სახელშეკრულებული რესპუბლიკა და არა ავტონომიური რესპუბლიკა, ხო? მაგრამ სსრ კავშირის კონსტიტუციაში არსად არაა აღნიშნული. ყველგან წერია ავტონომიური რესპუბლიკა. კი. პირველ აქტში საქართველოს საბჭოთა კავშირის შექმნის დეკლარაციაში, ხო? საბჭოთა კავშირის შექმნა რო შეიქმნა 30 დეკემბერს 1922 წელს, იქაც იქიდან გადავიდა, ჩაიწერა ავტონომიური რესპუბლიკა აფხაზია აჯარია, ხო? ესე იგი ავტონომიური რესპუბლიკა აფხაზეთისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკები, ხო? და იქ ეს გადავიდა მერე სსრ კავშირის კონსტიტუციაში, ხო? ასე რომ მოსკოვს არასდროს არ ჩაუთვლია, ეს ხო ცნობილი ფაქტია რა. არასდროს არ ჩაუთვლია ეგრეთ წოდებულ, რა ქვია, მოკავშირე რესპუბლიკა.
სწრაფვა იყო სულ ამისკენ. და ბოლოს 10 წლის თავზე აი ამ გასაბჭოების 10 წლის თავისთვის თითქმის ხო მარტში მოხდა გასაბჭოება ხო და 31 წლის თებერვალში დაადგინეს რომ ყველგან სადაც ეწერა სახელშეკრულებულ რესპუბლიკა შეეწერა ავტონომიური რესპუბლიკა და ამ დროს მოხდა ეგრეთ წოდებული სახელშეკრულებულ რესპუბლიკის ავტონომიური რესპუბლიკად გარდაქმნა. არაფერი რამე ისეთი აი კონსტიტუციური კუთხით, სამართლებრივი კუთხით არა, რამე ცვლილება სხვა არ ყოფილა. რაც აფხაზეთს იმ მოკავშირე ეგრეთ წოდებულ სახელშეკრულებულ რესპუბლიკას ჰქონდა, ყველაფერი ეს დაუტოვეს აფხაზეთს. არაფერი არ შეცვლილა. არაფერი არ შეცვლილა. როდესაც აფხაზი ისტორიკოსები აი ამ წლებზე манипуლირებენ რომ სახელმწიფოებრიობა ქონდა მაშინ 21-31 წლებში ამაზე კი საუბრობენ, მაგრამ რატომღაც ყურადღებას არ აქცევენ რომ ეკონომიკურად მთლიანად თბილისზე იყო მიბმული და ბიუჯეტი სწორედ საქართველოს СССР ბიუჯეტში თავარია ეგა. აი თავარია ეგ როგორ შენ საქართველოს აფხაზეთის ბიუჯეტი არის საქართველოს СССР-ის ბიუჯეტის ნაწილი. ამით ყველაფერია ნათქვამი, ხო? ისეთივე ნაწილი, როგორიც არის აჭარის ბიუჯეტი, ხო? კარგი, არ ვთქვათ ეს სხვა რაიონები და რაღაცეები და ეს, ხო? აი ავტონომიური რესპუბლიკა ხო იყო აჭარა. ზუსტად ერთ-ერთზე ხო იგივე ამბავი იყო იქ, ხო? ეს არის ანბანი. ხო, ქრესტომატიული ის არის ჭეშმარიტება ეგა. და მაგრამ ამას ეს აბრაუნდოდათ. რომ ეთქვათ, რომ ეგ მოსკოვმა რა იცის, რუსეთმა რა იცის, რუსებმა რა იციან ეგა, ხო? საბჭოთა კავშირი ახლა დასკვნით ეტაპზე საბჭოთა კავშირის, ხო? მოკავშირე რესპუბლიკის სტატუსისათვის ბრძოლა მათ დაიწყეს ალბათ 70-იანი წლებიდან. მანამდე მთლად ასევე ვერ ბედავდნენ. მანამდე იყო ესე იგი უფრო 80-იანი წლებიდან მანამდე რა იყო ჩვენ ავტონომიური რესპუბლიკა იჩაგრება იმის გამო რომ არის საქართველოს შემადგენლობაში ამიტომ ჩვენ ვითხოვთ ამ ავტონომიური რესპუბლიკის გადაყვანას რუსეთის ფედერაციულ საბჭოთა სოციალისტურ მაშინ არ იყო ლაპარაკი იმ 21-31 წლების სტატუსის აღდგენაზე ეს უკვე 80-იან წლებში გაჩნდა ხო პერესტროიკის შემდეგ ეს აიდგილარ ამაზე იჭდა ხო ლიხნის მოთხოვნა მთავარი რა იყო ჩვენ აღვიდგინონ 26 წლის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სტატუსი იმას ახლა ვინ უფიქრდებოდა ის ფადის არ იყო რაც მათ უნდოდათ ის არ იყო ის მე-16 რესპუბლიკა ხო რაც მათ უნდოდათ მაგრამ ვითომ ამას აპარებდნენ ის ლენინმა შეგვიქმნა ხო სტალინმა დაანგრია ხო სტალინმა შექმნა ეს ყველაფერი კი ლენინს კი არ შეუქმნია ლენინი სხვათა შორის 21-22 წლებში საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიმართ ძალიან ლოიალურად იქცეოდა და იმ ოპოზიციასთან ნაციონალურ კომუნისტურ ოპოზიციასთან ლენინს ჰქონდა კავშირი უშუალო და არ გამოურიცხავ რომ ის მას სტალინის წინააღმდეგ ლენინიც აკეზებდა ეს არაა გამორიცხული იქში და ინტრიგებიც ეს ვერსიაც არსებობს რომ ეს იმ დროს სტალინის ძალიან ისეთი აღზევება და მართვის ლენინის ავტოპობის ფონზე ხო მართვის მექანიზმების ხელში ჩაგდება ხო ეს ხო ფაქტია რა ეს აშენებდა უკვე თვითონ ლენინს ხო მაინც და მაინც ეგრეთ წოდებული ქართული საქმის გამწვევების დროს ესა 22 წლის აი წინა პერიოდი უშუალოდ საბჭოთა კავშირის შექმნამდე ლენინსა და სტალინის ბოლო საუბარი აი ამ ფონზე შედგა და ქართულმა საქმემ შეიწირა ლენინი აი ზუსტად ასეთი ის რომ იმას ხარდაჭერა უნდათ ლენინისგან და მოიპოვეს ეს ხარდაჭერა ლენინმა დაანგრია ავტონომიზაციის პროცესი პუტინი რას ვერ პატიობს ლენინს ამას ვერ პატიობს ხო პუტინის იდეალი იყო სტალინური პროექტი ხო ის ღიად სტალინს არ ახსენებს მაგრამ თვითონ ამბობს რომ ლენინმა შექმნა უკრაინა კი ლენინმა შექმნა უკრაინა რა უკრაინა რა სახელმწიფო ეს ყველაფერი ლენინის ბრალია ხო ამას ღიად ამბობს უკვე ხო მაგრამ მავზოლეუმიდან მაინც ვერ გამოყავს ეგ არ ვიცი რაღაცა ლენინიზმი ერთადერთი ასე რაც პლუსი აქვს ამას
პუტინს ხო და ნუ ელცინზე არ ვამბობ ახლა ელცინი მე ანტი კომუნისტი გახდა მაგრამ ეს ყველაფრაინად კომუნისტია მაგრამ ლენინიზმი არ არის ეს არის ლენინიზმი კი არა ეს არის უკვე ცარისტულია უფრო უარესია ისინი მაინც ფორმალურად მაინც ცდილობდნენ ხო კომუნისტები ფორმალურად მაინც ცდილობდნენ ესე იგი რაღაცა ეროვნული ინტერესის გათვალისწინებას გაოცებული დარჩი აი ახლა ამასინათ ახალი დოკუმენტი ვნახე არის ასეთი ყოფილა არ ვიცოდი მე მანამდე აგრისკო გვარად უკრაინული გვარის ვიჩესლავ ოგრისკო ყოფილა ასეთი ადრე ყოფილა ლიტერატურნაი რასიას რედაქტორი მწერალი პუბლიცისტი და ნუ დაინტერესებული აი ამ პროცესებით ეროვნული პროცესებით და ანტიქართველი თავიდან ბოლომდე და იხილავს აი ამ აფხაზეთის საკითხს აი ამ უნივერსიტეტის გახსნასთან დაკავშირებით, ხო, ამ უნივერსიტეტის გახსნასთან დაკავშირებით არის ასეთი იკრიბებიან სუსლოვის ხელმძღვანელობით, მიხეილ სუსლოვი იყო მეორე მდივანი დე ფაქტო. ესე გენერალური მდივანი ბრეჟნევი იყო არა და ამ დროს მიხეილ სუსლოვი იყო ცეკას მდივანი, ცენტრალური კომიტეტის მდივანი იდეოლოგიის დარგში, მაგრამ ეს მისი თანამდებობა და მისი პიროვნება ავტორიტეტით ის იყო მეორე მდივანი. იქ არ იყო ასეთი თანამდებობა, მეორე მდივნის თანამდებობა. საქართველოს მოკავშირე რესპუბლიკებში იყო მეორე მდივნის თანამდებობა. რუსები იჯდნენ. როგორც წესი რუსებს მოსკოვიდან მოგზავნილ რუსებს ნიშნავდნენ და ახლა ამ ესე იგი სამდივნოს ხდომები იყო პოლიტბიუროს ხდომები ეს უფრო მაღალი დონე, იმიტომ რომ სახელმწიფოებრივი კუთხით იქ მთავრობის თავმჯდომარე შედის, პრეზიდიუმის თავმჯდომარე შედის, მოკავშირე რესპუბლიკების წარმომადგენლები შედიან, ხო? მაგრამ ამ პოლიტბიუროს ხდომისთვის სამდივნო ამზადებდა ყველა დოკუმენტებს, ხო? და სამდივნოს ხდომები ცალკე ტარდებოდა, სადაც იწევდნენ მთავრობის წარმომადგენლებსაც და ამას ხელმძღვანელობდა სუსლოვი. 978 წელს საქართველოს ცენტრალურმა კომიტეტმა გამოიტანა აფხაზეთზე დადგენილება. სადაც ეწერა, რომ მათ შორის მოთხოვნა დაკმაყოფილდეს უნივერსიტეტის შექმნის თაობაზე. ხო, მათ შორის აფხაზების სეპარატისტების, ხო, სეპარატისტული მოძრაობა. ახლა ეს უნივერსიტეტის პრობლემა რატო დაჩნდა? ყველა ავტონომურ რესპუბლიკაში შექმნა უნივერსიტეტი. ესე იგი, ჩრდილოეთ კავკასიის ყველა ავტონომურ რესპუბლიკას ჰქონდა თავისი უნივერსიტეტი. და ამ თავის უნივერსიტეტებში, აი ამ თავიანთ უნივერსიტეტებში, ამათ ერქვა არა დაუშვათ ნალჩიკის უნივერსიტეტი, არამედ ყაბარდო-ბალყარეთის უნივერსიტეტი, ხო? ავტონომიის სახელწოდებით იყო ეგა. და ჩრდილოეთ ოსეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ყველა პედაგოგიური ინსტიტუტები გადაკეთდა უნივერსიტეტებად, უკვე ეს პროცესი დასრულებულია ჩრდილოეთ კავკასიაში და ყველა სხვა ავტონომიურ რესპუბლიკებში და მეტიც უკვე საოლქო ცენტრებსაც აქვს უნივერსიტეტი კრასნოდარი სამხარეო, სტავროპოლის სამხარეო, აი ეს უნივერსიტეტებიც არსებობენ და იმაზე დონის როსტოვზე არაფერს არ ვამბობ, ხო? და ყველა საოლქო ცენტრში ერთ-ერთი პირველი მგონი ნოვოსიბირსკი იყო ამ კუთხით, ცნობილი ნოვოსიბირსკის უნივერსიტეტი. ახლა მე ზუსტად ეს არ მახსოვს, მაგრამ ნოვოსიბირსკი რო იყო მეოთხე უნივერსიტეტი, ეს ვიცი. ვეკვას და შექმნილი. ხო, ვეკვას მე შექმნილი, ეს იყო მოსკოვი, სანქტ-პეტერბურგი, ანუ ლენინგრადი და ყაზანი. ეს მათთვის მოდიოდა. უკრაინაში იყო ხარკოვი, კიევი, ხარკოვი და ოდესა. აი ეს დადგენილება საქართველოს ცენტრალური კომიტეტის, ამით ხელმძღვანელობს ეს სამდივნო და სუსლოვს უკავია გამოკვეთილად პროთბილისური პოზიცია. ეს იყო ჩემთვის აღმოჩენა. ხო, ყველა ვიცით, რომ სუსლოვი მისი იდეა დასახლების და რაღაც დაყავიდა იბატონე, ხო? რაღაც ციტატები მოყავთ თვითონ სუსლოვის ნათქვამი არა დოკუმენტურად ის არსად არ ჩანს. არცად არ ჩანს, არ ვიცი საიდან მოვიდა სუსლოვს რატომ მიაწერეს, ხო? და რატო იმიტომ მიაწერეს, რომ სუსლოვი იყო იდეოლოგიის ხელმძღვანელი და ის აგებდა ამ პროცესებზე. რუხი კარდინალი იყო საბჭოთა კავშირის ბოლო პერიოდში. ასა პირველია ბრეჟნევის დროიდან იყო ასე.
ბრეჟნევის დროიდან. ხრუშჩოვის დროს ჯერ კიდე არა. ხრუშჩოვი, მაგრამ ეს ხო სტალინის კადრია, თვითონ სტალინის კადრი იყო სუსლოვი და ერთი სიტყვით რა მოხდა? აი პირდაპირ ამბობს სუსლოვი. გამორიცხულია კონსტიტუციის შეცვლა, გამორიცხულია გადაყვანა იმისი ერთი მოკავშირე რესპუბლიკიდან მეორე მოკავშირე რესპუბლიკაში, რაც შეეხება ენის საკითხს და უნივერსიტეტის საკითხს, ეს გადაწყვეტადია. კი ბატონო, გესმით? ესე იგი, ამ დონეზე ეს თბილისს ჰქონდა შეტანილი, ხო? ოღონდ ჩაცხრეს ეგ სიტუაცია, ხო? ხო და ახლა ამ უნივერსიტეტის გახსნით თბილისი რას აგებდა? ხო? რა თქმა უნდა. როგორ ეს ხო დასავლეთ საქართველოს უნივერსიტეტად იქცა ეგრევე, ხო? ისედაც პედაგოგიური ინსტიტუტი რა, ოდიშ აფხაზეთი იყო, ხო? პედაგოგიური ინსტიტუტის კონტინგენტი, ხო? ძირითადად იყო აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკისა და სამეგრელოს დღევანდელი გუბერნიის, ხო? აი ეს მე ასე მახსოვს რომ პედინსტიტუტის დროს რუსულ სექტორზე თბილისიდანაც კი ჩამოდიოდნენ. საბჭოთა ხელმძღვანელობა მაშინ ყოველთვის იაკეზებდნენ ამათ, ხო? მაგრამ საქმეზე რომ იდგებოდნენ, ეს საკეზება მას სჭირდებოდა თბილისის დასამორჩილებლად. ხო, ჩვენ თუ თქვენ თქვით არ იქნებით და ჩვენ მოსკოვურ პოზიციაზე არ იქნებით, ჩვენ აგიჯანყებთ, ხო? გარბაჩოვი პირდაპირ ხო უთხრა თავის დროზე ზედგამსახურდებს, რომ თქვენ პრობლემები გაგიჩნდებათ აფხაზეთში. პირდაპირ უთხრა ეს ამის მოწმეა ტელეფონში რომ საუბრობდნენ, მოწმეა აკაკი ასათიანი ადასტურებს ოფიციალურად ამას და ეს გასაგებიც არის, არაფერი ისეთი არ არის აქ მოულოდნელი, მაგრამ საქმეზე რომ იდგებოდნენ, მათ არ შეეძლოთ დაეშვათ პრეცედენტი, რომ მოკავშირე რესპუბლიკის ავტონომიურ რესპუბლიკას მოეთხოვა გასვლა. როგორ მოკავშირე რესპუბლიკას გააქვს კონსტიტუციით თავისუფალი გასვლის უფლება, მე ავტონომიურ რესპუბლიკას რატო არ მაძლევ ამის უფლებას? აქ ამის უფლებას ვერ მისცემდნენ, იმიტომ რომ ეწერა იმ 15 რესპუბლიკის შეთანხმებაში და მე კონსტიტუციაში, რომ მოკავშირე რესპუბლიკის საზღვრების შეცვლა მოკავშირე რესპუბლიკის გარეშე არ შეიძლება. ესე იგი, კონსტიტუცია იცავდა საქართველოს SSR-ს ტერიტორიულ მთლიანობას, ხო? ვისაც არ უნდა, რომელ ავტონომიასაც რა არ უნდა ეთქვა, ეს საქართველოს კონსტიტუცია და საბჭოთა კავშირის კონსტიტუცია უფრო მაღლა იდგა აფხაზეთსაც ხდება ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუცია. იმაზე ესე იგი ყოველთვის ხდებოდა ყველაფერი იმ თავარი კონსტიტუციის სასარგებლოდ, დიდი კონსტიტუციის, ანუ SSR კავშირის კონსტიტუციის სასარგებლოდ. ნესტორ ლაკობა მაინც ყოველთვის წინააღმდეგობაში იყო თბილისთან, განსაკუთრებით 26 წელს ძალიან ცაკი რო აგზავნის კომისია, სადაც პირდაპირ უწერენ დასკვნაში, რომ ნესტორ ლაკობა თავისი ავტორიტარული ხელისუფლებით და ასევე ხაზგასმულია ნაციონალური ხელისუფლებით ზიანს აყენებს საბჭოთა მშენებლობას აფხაზეთში. ანუ საკმაოდ დიდი ბრალდება იყო. ამას მოსკოვიდან ჩამოსული ხალხიც ხედავდა, ისინიც წერდნენ, ახლა იმ ბლაუელტმა ყველაფერს თავი მოუყარა ამას, ხო? და დიახ, საინტერესო წიგნი ძალიან მაგარი წიგნია, საეტაპო წიგნია, ხო? ამ იმაზე ძალიან სერიოზული წიგნია და ეს არის ბომბა სეპარატისტების წინააღმდეგ თავიდან ბოლომდე, ხო? ოღონდ იქ მაინც გამახვილებული იმდენად ნაციონალურზე არ არის, რამდენადაც თვითონ აი პატრონაჟულ ზოგადად, ხო? აი ამაზე და უფრო აი ამ ფაქტობრივად დღევანდელი გაგივით მაფიოზური მართლობაზე. კი, კლანური. თავის ცოლის ძმასთან ერთად. კლანური, რასაკვირველია. კი, თავის ცოლის ძმასთან ერთად. და ეს მისი თამბაქოს საკითხი. ლაკობას კლანი, ხო? ეს და აქეთკენ უფრო მიდის ეგ, მაგრამ სტანისლავ ლაკობა მას შეხედავს ნაციონალურ ლიდერს. ახლა ლაკობა როგორც აფხაზი პატრიოტი არა მიუღებელია. ის არის აფხაზი ბოლშევიკი, რომელსაც ეს აფხაზობა ჭირდება კარიერისთვის, ხო? კარიერისთვის. თორე დასცინოდა დიმიტრი გულიას. როცა ის ძალიან ისეთ ცნობილ აფხაზურს ეძებდნენ. ერთხელ ასე მითხრა
ვახტანგ ადამიანი ჩვენმა ცნობილმა პროფესორმა კათედრის გამგემამ უნივერსიტეტში მსოფლიო ისტორიის კათედრის გამგემ, ხო? სოსო ადამიანის ბიძამ და ერთხელ თქვა ასე ის ხო საალკო კომიტეტის მდივანი იყო იმის დროს სტალინის დროს 40-იან წლებში იყო საალკო კომიტეტის მდივანი ომიდან დაბრუნების შემდეგ მე მგონი ასე იყო ეს იყო ალბათ ის პერიოდი იმისი რომ რა ქვია გელაძის და ეს პერიოდი და ესე იგი მიჩქმალულია ეს თვითონ ეს ვახტანგ ადამიანი როგორც საალკო კომიტეტის მდივანი ბევრი რამ არ ვიცით მასზე მაგრამ მან იცოდა ბევრი რაღაცა ხო და თქვა ასეთი რაღაცა ცოტა ისეთი გამოთქმა თქონია იმას ძალიან გლეხური ლაპარაკი ცოდნია ლაკობას გლეხური რიტორიკა ქონია ძალიან ისეთი არა აკადემიური არა ინტელექტუალური და ესე უთქვამს თითქოს რომ что говорит Тарас Бульба тоже абхазец ესე იგი დასცინა თურმე იმას ლაკობა გულიას ხო ესე იგი რა გავიჭირეთ საქმე პირდაპირ წერია ოფიციალურად წერია ეს ახლა ნათქვამი ვიცი ხო გადმოცემით და პირდაპირ წერია არ არსებობს არავითარი აფხაზური ლიტერატურა შეეშვით ამას რაც არ არსებობს ამას რო ასიკლებთ თქვენ ესე იგი იმ აფხაზ მცოდნეები რო ყავ გულიათ აი ამ ხას ხო აი ამ ნაციონალისტურ ხას ხო მեսე ის ებწოდა ფაქტობრივად არ არის რა გაჭირეთ საქმეო რა ის იყო რუსი საბჭოთა მოხელე რუსი საბჭოთა მოხელე იყო და ამ აფხაზობას და ამ თავის კლანურ ინტერესებს რამდენადაც მას ეს სჭირდებოდა თავისი მდგომარეობისთვის იყენებდა ამ აფხაზურ ნაციონალურ მომენტს და იმიტომ უნდა მას იმიტომ კი არ უნდა რომ აფხაზურ ნაციონალურ სახელმწიფოს შექმნილ ის მოკავშირე რესპუბლიკა არამედ არ უნდა და თბილისი არ უნდა და პირდაპირ მოსკოვი უნდა და ხო პირდაპირ მოსკოვი უნდა და იქნებოდა ჩვეულებრივ ახლა ყოველთვის ხო გაირკვა რომ აფხაზების ნუ ერთ სიტყვით აფხაზების სწრაფვა დამოუკიდებლობისთვის ხო სუფთა ბლეფი გამოვიდა არ გამოძით ეგა ხო არიან ახლა აღიარებულები ხო საქმის წარმოება რატომაა დღემდე რუსულენოვანი სხვა რატო არ ესე იგი რამე შეიცვალა არაფერი არ შეიცვალა აფხაზეთის დღევანდელი ხელისუფლებასა და ჩრდილოეთ ოსეთის რესპუბლიკას ხელისუფლებას შორის რამე სხვაობა არის ხო? უბრალოდ ამას ფორმალურად ქვია დამოუკიდებელი. ამას ქვია ფორმალურად. ხო, ისევე როგორც იმას ცხინვალს. საერთოდ კომედია, ტრაგიკომედია რა. ეგ როგორ ნამდვილ ოსეთს შენ დამოუკიდებლობას არ ანიჭებ და ამ რაღაც მოგონილ ოსეთს ანიჭებ დამოუკიდებლობას და აღიარებ დამოუკიდებელ სახელმწიფოს. მაშინ ვინ გიჩლის ხელს? გავუშვი ისიც. ეს შექმნას დამოუკიდებელი სახელმწიფო, ხო? რატო არ უშვებ იმას? ნესტორ ლაკობა აბსუიზაციას ახორციელებდა, ცდილობდა ყველა ქართველი, ყველა მეგრელი გაეაფხაზებინა. კი. ახლა აი იქაც არის ასეთი მომენტი დაჭერილი, რომ რა ვარ თუ ჩვენ აფხაზები ამდენიო. იქ აფხაზად რო წერიაო ხალხიო. პირდაპირ წერს ამას. ჩვენ ხო ვიცით რომ ისინი მეგრელები არიან, უბრალოდ წერიან აფხაზად. მაგრამ ენა მათი მეგრულიაო. პირდაპირ ამბობს. მან არის ასეთი პრობლემა. ისინი გუობდნენ მეგრელობას, მეგრულს, მაგრამ ვერ გუობდნენ ქართულს. იმიტომ რომ მეგრულის არ ეშინოდათ, ხო? ეს ცივილიზაციური მომენტიც არის, ხო? მეგრელების გარუსება. აი, ახლა დღეს გალის რაიონში რაც ხდება. დიახ, გარუსება. გალის რაიონში სასწაული ამბები ხდება. თუ აფხაზები ვერ მოერიდნენ. ამას წინათ მოусმინეთ, ნუ ესე იგი რა ხდება? აფხაზური აქცენტით რუსულს ლაპარაკობენ, ქართული უკვე ავიწყდება. ეს არის ის რუსული წიგნიერება, ის რუსკაია გრამატკას, ხო? აი, რასაც 70-იანი წლებიდან, 60-იანი 70-იანი წლებიდან მე-19 საუკუნის ახორციელებდა რუსეთი. ამას ახორციელებს. ის ვერ ააფხაზებს იმ მეგრელს გალის რაიონში. იმას ის არ უსწრებს. ხო გამიგე? პრობლემა ეგ არის. აქ უბრალოდ მე ყოველთვის ხედავ მოსკოვის და სოხუმის კონკურენცია. სოხუმს უნდა მისი გააფსუება, მაგრამ აფხაზური სუება იმდენად უნდა იმ დოზით ახლა შეიძლება იცით ეს
რაღაც ზოგიერთები კი ფიქრობენ ამას, მაგრამ სერგეი შამბა ხო ღია დაცხადებს. არავითარი აფხაზური ცივილიზაცია არ არსებობს. ცნობილი განცხადება. ჩვენ რუსული სამყარო ვართ, ხო? ესე იგი ჩვენ ვართ ნაწილი რუსკი მირის, რუსული სამყაროს. აღიარებს ახლა ეროვნული მოძრაობის ლიდერი აღიარებს. ამისთვის იბრძოდი კაც. აი, ამით ყველაფერი ნათქვამია, ხო? ამით ხო ყველაფერი ნათქვამია. არც ეროვნული მეცნიერება შედგა, არც ეროვნული საქმის წარმოება შედგა. ხო, არაფერი არ არის. აბსუიზაცია განწირულია, ხო? აი ეს არის რუსიფიკაცია თავიდან ბოლომდე აფხაზების მეშვეობით. ეს საშიშროება სამეგრელოშიც იდგა იმ დროს 20-30-იან წლებში, ხო? აი სიტინის განცხადება. აბარა სიტინის ეს ფორმულა, ხო? და ეს იდგა სერიოზულად, კაცო, გაზეთები ქვეყნდებოდა მეგრულ ენაზე, წიგნები გამოდიოდა მეგრულ ენაზე. ეს იყო ანტითბილისური განწყობა თავიდან ბოლომდე. რომ არა კონსტანტინე გამსახურდია, რომ არა შალვა დადიანი, რომ არა თედო სახოკია. საშა გეგეჭკორი მინისტრი, ხო? რომ არა ლავრენტი ბერია. თედო სახოკიაც. ეს სახოკი დიდი ეროვნული მოღვაწეა. სახოკიას მეტი გაპიარება გჭირდება ჩვენ. სახოკი არის ძალიან დიდი პიროვნება. აფხაზეთში საქართველოს რო აშენებდა ეს კაცი იყო ეგა, ხო? და მასთან ერთად ის ჟურელი, მეორე, მესამე, ხო? იქ ძალიან დიდი ის წამოვიდა მაშინ ჩხენკელი იქიდან არ არის? კი. აკაკი ჩხენკელი იმ წრიდან არის ეგა, ხო? მაგრამ თეთო სახოკია იყო გამოკვეთილი ლიდერი, ხო? ინტელექტუალური. ამიტომ ეგ გასაგებია, მაგრამ ბატონს რა ეს ეშბას და ლაკობას დაპირისპირება ყოველს მაინტერესებს. ეშბა მიუხედავად იმისა, რომ ეს ხელს უწყობდა ამ აფხაზეთის ССР-ს ჩაბეტონებას, მაინც ვფიქრობ, რომ ლაკობა მას სამურზაყანალობის გამო არენდებოდა. მაინც პროქართული იყო, მან აფხაზური არ იცოდა განსხვავებით ლაკობასგან, რომელსაც აფხაზური იცოდა. ეგ არ ვიცოდი რომ არ იცოდა, მაგრამ აფხაზური არ იცოდა. კი. იცოდა რუსული, იცოდა მეგრული, იცოდა ქართული, მაგრამ აფხაზური არ იცოდა. მან იცოდა რუსული და ეშბამ იცოდა გერმანულიც, ლაკობამ იცოდა რუსული, თურქული და აფხაზურად საუბრობდა. და თურქული ეშბამ არ იცოდა, ხო? თურქული არ იცოდა. ხო, იდან რო თურქული იცოდა, ვიცი. ხო, მაგრამ ეგენ თურქეთში წავდა გაგზავნილი იმას. კი, იმასთან ათათურქთან, ხო. ხო, და ერთი სიტყვით ეს ხო არ იყო მაინც ნდობა. ეშბა მაინც ცეკას დივანი გახდა, მე იუსტიციის მინისტრი გახდა, საქართველოს მთავრობის წევრი გახდა. მაგრამ მე როგორც ჩანს მაინც იმ ანტისტალინურ ჯგუფში მოხვდა. და ყველა ეს ვინც კი იყო ამ ანტისტალინ ეს აფხაზური პარტიული ელიტა ვინც განადგურეს, ყველა იყო ტროცკისტი. ანუ აი ტროცკიზმის ანტისტალინელები იყვნენ ეგენი. მაშინ სხვა დრო იყო, კაცო, მაშინ იყო ანგარიშწორება, ხო? და რამდენი უდანაშაულო ხდებოდა ამ ანგარიშწორების მსხვერპლი, ხო? რამდენი მაგალითი ვიცით? ინტელიგენცია ცალკე. ახლა ინტელიგენცია რომ მოყვა ამაში, ქართული ინტელიგენცია, დანარჩენ საქართველოში ძირითადად ინტელიგენცია მოხდა ამაში. იქ ინტელიგენცია და პარტიული ელიტა ძალიან შერწყმული იყო. ერთმანეთში ვერ გაყოფდი მაგათ, ხო? ახალი ფორმირებული. მაგრამ დიმიტრი გულია ხო გადარჩა? ანდრეი ჭოჭუა ხო გადარჩა, ხო? რამდენი გადარჩა, ხო? ვინც მეტნაკლებად ის, მაგრამ აი ის ვინც ძალიან აქტიურობდნენ, ხო? ჯერ 18 წლიდან რო აქტიურობდნენ ის ხალხი, ხო? მოყვნენ ისინი, ახლა მოყვებოდნენ ისინი. მე ამით კი არ ვამართლებ იმ რეპრესიებს, გაძ ერთხელ მისაყოდრეს აფხაზებმა ამას. თქვენ რა ამართლებთო ამითო იმას. კაცო, არის ეს ბრძოლა იყო, ხომ და გაითვალისწინო შენ, რომ ეს იყო ბრძოლა კლასობრივი ბრძოლის დონეზე იყო ეგა. ბატონ ზურაბ, მე მინდა ამ წიგნზე ვისაუბროთ. თქვენ ახსენეთ 1907 წელი და აფხაზია, გრუზია სამწუხაროდ ეს თეზისი 120 წლის შემდეგ ისევ ცოცხალი აღმოჩნდა და ამ წიგნის ამიტომ ხდება აი ამ სათაურით ამ წიგნის გამოცემა, ხო? და ამას უძღოდა წინ პუტინის ცნობილი თეზა. ეს წიგნი ამ სათაურით, როგორ თან ყველგან წერთ ჩვენ ისტორიული რაკურსი.
ესე იგი, ჩვენ რას ვამტკიცებთ, რომ აფხაზეთი ისტორიულად ცივილიზაციურად, ხო? ახლა რახან ეს ცივილიზაცია ვახსენეთ რუსკი მიერ და ჩვენ არავითარი ნაციონალური ცივილიზაცია არ გვაქვს. რასაკვირველი აფხაზური არავითარი ცივილიზაცია არ არსებობდა ისტორიაში. ყოველთვის ამას ამბობდა ხასუსობდა ნიკო ბერძენიშვილი, რომ აფხაზი ისევეა შემქმნელი ამ ვეფხისტყაოსნის ცივილიზაციის, როგორც დანარჩენი ქართველი. ხო? ამიტომ ის კულტურული ისტორიულად არის ქართველი. თუმცა საინტერესო ისაა, რომ მაშინ იმ დროინდელ საქართველოში ვეფხისტყაოსნის გმირების სახელი არავის არ ქვია და ყვაპოს უფროშულს ქვია ავთანდილი. ავთანდილი და სხვათა შორის ვეფხისტყაოსნის პერსონაჟების სახელები და პირველ რიგში შოთა. ძალიან პოპულარული იყო, აი მე ჩვენ აფხაზეთში ვიყავით. ძალიან ბევრ აფხაზს ერქვა შოთა. ძალიან ბევრ აფხაზს ერქვა შოთა. არიელი შოთა ავთანდილი ეს იყო და ქართული სახელები საერთოდ თუ გვარი არა აქვს სახელები ქართულია ესა აქ ეს ხო ერთობა ეს არის მართალი წიგნი ამ წიგნს და ამ სხვა გამოცემებს ჩვენსაც ხო ამას ვერაფერს ვერ უპირისპირებენ ეგენი ხო რას დაუპირისპირებენ როდესაც თვითონ იძახეს რომ არავითარი ცივილიზაცია არ მაქვს და ყველაზე ტრაგიკული რა არის ამ ცივილიზაციას რო ვარყოფს კაცო ეუბნები კაცო ვეფხისტყაოსნის ცივილიზაციის თანამონაწილე ხარ შენ ხო იმ ტაძრებს იმ მეგრელებთან ხო დანარჩენ საქართველოს დანარჩენ ახლა ამბობ ოდიშ აფხაზეთის ტაძრებზე ხო ოდიშ დიდი ოდიშის ბედია მოქვიდა დრანდა ყოველთვის ოდიში იყო რაც ეს არსებობს ხო ოღონდ მე-17 საუკუნიდან მე საზღვარი იწევს მე მარტო ისიც მეორე ნახევრიდან ლევანის შემდგომი პერიოდიდან ხო ლევან მეორე პერიოდი მანამდე ხო კელასურის კედელი მაინც იქით იყო ხო და ეს არასდროს არ დამავიწყდება რომ ბოლო კედორს გაღმაო ბოლო სოფელიოს სადაც მეგრულად საუბრობენო დრანდაო უკვე დანარჩენი სამეგრელო უკვე აღარ არის იქით უკვე გააფხაზებულია ეს ნაწილი ხო გააფსუებულია ჩვენი გაგებით მაგრამ შარვაშიძეები არიან შარვაშიძე ხო შეიძლება რა უყო ის ქელეჯვერი რო თქვიდა და პირდაპირ ამბობს ეს კაცო ჩვენი ბატონყობის წესი ეს არის და ამას დავიმორჩილოთ მე და შენ თავის ზღვის სულს ჩვენ როგორც არისო ჩვენი ბატონყობის წესიო ქართული სიტყვით რომელ ბატონყობაზე ლაპარაკობ ვახტანგის ბატონყობაზე ლაპარაკობ ვახტანგის სამართალზე ლაპარაკობ ამიტომ ამბობდა ზურაბანჩაბაძე რომ აფხაზეთზეც ვრჩელდებოდა ვახტანგის სამართლის ნორმები ხო და ამის ნაწილი ხარ შენ გინდა თუ არ გინდა სხვა საკითხია რომ შენ იმდენად უკვე გაბარბაროსდი რომ ეს ქრისტიანობაც დაივიწყე ხო პირველყოფილობისკენ მოbrunება ხო იმ ყაჩაღური ბუნების წინ წამოწევა ხო ბატონ ზურაბ თქვენ ახლა ბოლოს გაბარბაროსება ახსენეთ მაგრამ გარკვეულწილად დღევანდელ რეალობაში ნესტორ ლაკოვმა შეუწყო მენტალურად გაბარბაროსებას აი ქართველთან დაპირისპირებაში მისი ერის და ძალიან დიდი დანაშაული ჩაიდინა თავისი აი ამ პოლიტიკით როდესაც გახლიჩა აქ ერთი რამ არის ორჯერული 4 ლაკობას მმართველობის პერიოდში პოლიტიკური კონიუნქტურა რომელიც სოციალურ სიტუაციაზე დიდ გავლენას ახდენს შეიქმნა ასეთი რომ აფხაზობა ფასობდა ხო აფხაზობა და ანტითბილისური განწყობა ხო აი ეს ფასობდა იმ დროს დაიწყო იმ ქართველების აღზევება ვინც აფხაზის გაკაცებული იყო ხო გამი აი იმ დროს დაიწყო აფხაზეთის ქართველობაში აი საბჭოური მენტალიტეტის მოძალება თანდათანობით კვდებოდა ქართული ეროვნული სულისკვეთება რომელმაც ესე იგი ეს პირველად აი ქართული პარტიის დროს ძალიან ახლა უნდა ვთქვათ რომ იმ 90-იან წლებში როცა ეს ქართული პარტია იყო რომ გამოცოცხლება იყო ეროვნული გამოცოცხლება იყო ხო აფხაზეთის ქართველობაში განათლებული ხალხი წამოვიდა იქ და მერე იყო ეროვნული გამოცოცხლება
1821-ში და ეს ის პერიოდი იყო, მაგრამ მე აი ლაკობას პერიოდმა 21 და ბოლშევიკური მმართველობის პერიოდმა შექმნა ის ნოყიერი ნიადაგი, რომ ქართველობა, ქართული სიტყვა, აი მასალები ხო არიან რა, იმ სადაც პირდაპირ წერია სულ ყველგან რუსული და აფხაზური იმის ნათესაობა მხოლოდ ლაკობას ნათესაობა თუ მისი კლანის წევრი არ ხარ თუ მისი აფხაზი თუ არ ხარ შენ აი იმ დროს მართლა მოხდა ბევრი მეგრელის ოფიციალურად გააფხაზება. ამან შეუწყო ხელი ამას. მაგრამ კიდევ ამბობ, ეს მას აინტერესებდა არა იმიტომ, მას აინტერესებდა თავისი კარიერისთვის, ხო? დამოუკიდებელი აფხაზეთის მეთაური. მორჩა, ეს აინტერესებს მას. ოღონდ ის მაინც რჩებოდა დიპლომატად. მაინც რჩებოდა ის დიპლომატად, ხან თბილისში რო ჩამოვიდა და იტყოდა ან თბილად და კარგად და ესე იგი ყველას აგრძნობინებდა, რომ საქართველოს ხელისუფლებაში რომ მე თქვენი კაცი ვარ. იყო ეს. აი ესენი კიდე ყველაფერი ოღონდ მას ეთქვა რომ მე თქვენი კაცი ვარ და ესენი ყველაფერზე მიდიოდნენ. ეს ვერ მოითმინა ბერია, ხო? ბერიას თვითონ ეს უცხად ხო არ მოხდა რა, ბერია რომ 5 წელი გავიდა, 6 წელი გავიდა, ხო? კონსტიტუცია შეიცვალა, უკვე საქართველოს პირველი პირია, ხო? და ამასობაში ბერიაში თუ ისეთი კოსმოპოლიტი ბოლშევიკი, ну, ასე ვთქვათ, ტიპური საბჭოელი ბოლშევიკი ვარ რა, გინდა თუ არ გინდა, შენ როცა ოჯახის მეთაური ხარ, შენ ხდები, ესე იგი, ამ ოჯახის პატრიოტი. ისევე როგორც ის ლაკობაც იმას ის აფხაზური ოჯახი აწყობდა, იმიტომ რომ იქ უფრო მეტად ის თავისი აფხაზობით მეც მიაღწევდა, ხო? ესე იგი ეს პროცესი, ეს გააფხაზების პროცესი მართლა უწყობდა ხელს. მაგრამ სამწუხაროდ გააფხაზება არის აფხაზური შეფერილობის გარუსება. იმათ ანბანს ასწავლიან ალბათ, რაღაცეებს ასწავლიან, ხო? და აქედან რამდენი ისწავლის იმ აფხაზ თვითონვე ხო ვერ სწავლობენ იმ აფხაზს. დიახ, თქმა უნდა. ხო, განწირულია აფხაზური ენა, რომ ის ვერასდროს ვერ გახდება სახელმწიფო ენა. ხო, ის ვერასდროს ვერ გახდება განათლების ენა, სააზროვნო ენა, ინტელექტუალური აზროვნების ენა, აფხაზური ვერასდროს ვერ. და აქ გალის მოსახლეობაში ჩვენ რა პრობლემა გვაქვს? ქართული სააზროვნო ინტელექტუალური აზროვნების ენა და საზოგადოებრივი ცხოვრების ენა ქართულიდან გადადის რუსულში. სამწუხაროდ. ეს არის გარუსება, გააფხაზობა, ეს ერთი და იგივეა ხო ამის. ეს არის კატასტროფა. ეს სკოლის ის მოშლა, ქართული სკოლის მოშლა იყო უდიდესი დარტყმა იყო. რომელსაც ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ სამწუხაროდ. ვერაფერს ვერ ვუკეთებ. ხო? და მე კიდე რას ვამბობ? მე ვიცი რომ ვერაფერს ვერ ვუკეთებ. ვერ ვეთქვით რესმენტარობას, ამას რატო არ აკეთებ? იმიტომ რომ მე რო ვიყო დავუშვათ, მათთან ვერაფერს ვერ ვიზარდე. ხელში მომული ვარ, ხო? ომს ხო ვერ დავიწყებ, ხო ვიცით რა? ძალით ხო ეს ამბავი ვერ წყდება. ეს რო კონდეს კი მაშინაც კი ჭირს ეს, თორე რა ძალა გაქვს ახლა შენ მე ვაპროტესტებ სხვა რაღაცას. როცა შენ მეუბნები რომ მე ამდენი რამ გავაკეთე ამ მიმართულებით, არაფერიც არ გაკეთებია. აფხაზეთის მიმართულებით ნოლია. ნოლს ქვემოთ არის საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა ხო გამიგეთ? სამწუხაროდ უნივერსიტეტის პრობლემაც დაერქვა. უნივერსიტეტის პრობლემა ხო გამოაჩინა ამან, რომ საერთოდ წარმოდგენა არ აქვს. ესე იგი ისეთი საჩუქარი მიართვეს სეპარატისტულ იდეოლოგიას, ისეთი საჩუქარი აი ამით, რომ დევალვაცია მოახდინეს ჩვენი უნივერსიტეტის, ხო? მოახდინეს ჩვენი უნივერსიტეტის სრული დისკრედიტაცია როგორც უმაღლეს სასწავლებლის, უდიდესი რეპუტაციული ზიანი ახლა, ესე იგი ჩვენ წაგვიშალეს ყველაფერი, ხო? ჩვენ მოვიძახეთ, მოვდივართ მეორე ცენტრიდან, საქართველოს სამეცნიერო აზრის მეორე ცენტრი, ხო? სოხუმი იყო ასე და ამას იმ საბჭოთა კავშირში ყოფნამ შეუწყო ხელი, იმიტომ რომ საკავშირო დატვირთეს საკავშირო მნიშვნელობის სამეცნიერო მსხვილი ცენტრები იყო სოხუმში. იყო ეს, არ იყო ეს ქუთაისში, ხო? რა ვქნათ ახლა, იყო ეს და გადავიდა იქ აქცენტი და იქ ადგილობრივი კადრების, სამეცნიერო კადრების 90% იყო ქართველი, ხო? ადგილობრივი კადრების
იყო ცოტა აფხაზობა, ცოტა შეიძლება სომხობა, ებრაელობა, ხო? მაგრამ სულ ძირითადად ხო ვიცით რა, ფიზიკა-ტექნიკის ინსტიტუტი გინდა, სუპროფიკული მეურნეობის ინსტიტუტი საქართველოს კი ერქვა, მაგრამ მოსკოვის დაქვემდებარებაში იყო და მის მაღობა ბევრი რამ კეთდებოდა მოსკოვის და ფინანსებითი კურორტული რა ქვია, ექსპერიმენტული პათოლოგიის ინსტიტუტი, ხო? ეს პირდაპირ საბჭოთა კავშირის მედიცინის მეცნიერებათა აკადემიის სტრუქტურული იყო, ხო? იქ მაიაკში რო ატო მე არც კი ვიცი წესიერად, მაგრამ ის უფრო გასაიდუმლოებული ობიექტი იყო. ბევრი რამ გასაიდუმლოებული იყო ფიზიკა-ტექნიკის ინსტიტუტში, მაგრამ მაინც ის ქართულ მეცნიერებას ემსახურებოდა. ქართველები იყვნენ დირექტორები, ყველა წამყვანი მეცნიერი თბილისიდან ჩამოყარდათ, იქ არ ყავდა ახლა ინდონეზიისა და ყველა აკადემიკოსი გახდა ეგენი. და ძალიან ისეთი სერიოზული ცენტრი იყო რა. იქაურებიც იყვნენ, მახსოვს კირცხალია მეყვებოდა ჩვენი თამაზი მეყვებოდა იქ. დიდი მადლობა ბატონ ზურაბს საინტერესო საუბრისთვის და იმედია ეს თემა არ არის ერთი საკითხის, ერთი გაცემის და ჩვენ კიდევ რამდენიმე საკითხზე შეგაწუხებთ და ვისაუბრებთ ამ თემაზე. მაშ ასე ვფიქრობ ბატონ ზურაბ აბასკილთან ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ რთულ და საინტერესო პერიოდზე მე-20 საუკუნის 20-იან 30-იან წლებზე. იმ პერიოდს, როდესაც საქართველომ დაკარგა ხელახლა მოპოვებული დამოუკიდებლობა, სახელმწიფოებრობა, მოხდა მისი კრემლის მიერ მისი ოკუპაცია, ანექსია და რაც მთავარია, იყო მცდელობა საქართველოს დაყოფისა ცალკე აფხაზეთად და ცალკე საქართველოს, თუმცა როგორც ნახეთ, ეს არ გამოვიდა. მაგრამ კრემლის ხელშეწყობით გაძლიერდა სეპარატისტული ტენდენციები აფხაზეთის ტერიტორიაზე, აფხაზი მოსახლეობის ნაწილში. ეს თემა ერთი ეპიზოდით, რა თქმა უნდა, არ მოიწურება და ჩვენ ამ საკითხს სხვა ეპიზოდებშიც დავუბრუნდებით. ახლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ეს იყო ვლოგი, მოდი გიამბობ.